დობიჯ ჯგუფის ფარგლებში მოусმინეთ თავდაცვის მინისტრს, მან წარმოადგინა უწყების საქმიანობის გაწეული ანგარიში იმ მიმართულებით, რაც არ არის საჯარო. ეს იყო ძალიან საინტერესო და ძალიან შთამბეჭდავი მოსმენა, რადგანაც ჩვენ მივიღეთ ამომწურავი ინფორმაცია იმ ნაბიჯების შესახებ, რომელიც უკავშირდება ჩვენი საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებას და საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებას. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა ისეთ მიმართულებებზე, როგორიც არის აღჭურვილობის და შეიარაღების მოდერნიზაცია, მათ შორის ანტისატანკო ჰაერსაწინააღმდეგო შესაძლებლობების განვითარება, საავიაციო შესაძლებლობების გაძლიერება, საარტილერიო შესაძლებლობები, ინფრასტრუქტურა, ლოგისტიკა, კიბერუსაფრთხოება, ჩვენი შესაბამისი დანაყოფების თანამედროვე ცეცხლსასროლი იარაღით აღჭურვა. რასაკვირველია, განსაკუთრებული ყურადღება მოსმენის ფარგლებში დაეთმო თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, ორმხრივ თანამშრომლობას ჩვენს სხვა მნიშვნელოვან პარტნიორებთან და იმ ღონისძიებებს, რასაც თავდაცვის ძალები ახორციელებენ, როგორც ნატოსთან თავსებადობის ამაღლების მიმართულებით, ასევე საბრძოლო მზადყოფნის გაძლიერების თვალსაზრისით. ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ გუშინ თავდაცვისა და უშიობის კომიტეტის საკომიტეტო მოსმენაზე ჩვენ სტუმრად ყავდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფოს, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლები, რომლებმაც ხაზგასმით აღნიშნეს თავდაცვის უწყებაში განხორციელებული და მიმდინარე ნაბიჯების წარმატება და ეფექტიანობა. ჩვენმა პარტნიორებმა ასევე ხაზგასმით აღნიშნეს ჩვენი თავდაცვის ძალების საბრძოლო მზადყოფნა, ჩვენი სახელოვანი ჯარისკაცების გამორჩეული სიმამაცე, ჩვენ დობიჯ ჯგუფის ფარგლებში გამართული მოსმენის საფუძველზე თავდაცვის და უშიობის კომიტეტის მიერ განხორციელებული საზედამხედველო უფლებამოსილების საფუძველზე მაღალ შეფასებას ვაძლევთ უწყებაში განხორციელებულ და მიმდინარე პროცესებს და წარმატებას უსურვებთ საქართველოს თავდაცვის ძალებს.